알아, 보안센터에. საქართველო საერთაშორისო თანამეგობრობის ნებისმიერი ქმედების, რომელიც მსოფლიო უსაფრთხოებას და მშვიდობას უზრუნველყოფს, თანამონაწილეა. ეს ძალიან ბევრ ჯერ დადასტურდა ჩვენი მოქმედებებით წლების განმავლობაში, დაწყებული ერაყიდან, უბრალოდ კოსოვოდან, სადაც პირველი მისია წავიდა, ცენტრალურ აფრიკაში და მალიში იმყოფებოდნენ ჩვენი შეერაღებული ძალების წარმომადგენლები. მათ სრული მისია მოიხადეს ფრანგებთან, გერმანელებთან ერთად. და დღეს უკვე, როდესაც მისის ტრანსფორმაცია მოხდა და სხვა ტიპის რეჟიმში გადავიდა, ჩვენს ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში ვეხმარებით ოპერაციის წარმატებას. ამიტომ ხუთი ოფიცერი საქართველოს შეერაღებული ძალების ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გაემგზავრება ამკვირას, იმისათვის, რომ უკვე ახალ მისიას შეუერთდეს ახალი ფუნქციებით, ახალი დავალებებით, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ამ ტრანსფორმაციის და შეცვლილი რეალობის პირობებში გადაწყვიტეს ჩვენმა პარტნიორმა ნატოს წევრმა ქვეყნებმა. ქართული ჯგუფის ამოცანა იქნება განახორციელოს სწრაფი რეაგირების მოქმედებები, ძირითადად მაინც იქნება მაღალი თანამდებობის პირების, ევროპიდან გაგზავნილი ევროპული კონტინგენტის მაღალი თანამდებობის პირების დაცვა, ექსკორტირება, გაცილება, ზოგადად ღვთისმყოფლობით ამ პერიოდისთვის შეჯობით. ისეთი დაძაბული ვითარება არ არის, თუმცა ისეთი რეგიონი არის, ყოველთვის შესაძლებელი რაღაც მოხდეს, მაგრამ ამიტომაც ჩვენები ეს პიროვნებები არიან მომზადებულები, ნამყოფები არიან, გაუდ გამოცდილება და ერთ-ერთი საუკეთესო სამხედრო წარმოადგენ იმ ქვედანაყოფიდან. დაიწყებენ თავისი ამოცანის შესრულებას და დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად გაართმევენ თავს ამ ამოცანას. მივიდივართ აფრიკის ცენტრალურ რესპუბლიკაში, სამხედრო ჩეველთა ჯგუფში, სადაც ჩვენი დავალება იქნება სწრაფი რეაგირების ფუნქციის შესრულება, VIP ესკორტირება და განსაკუთრების ქონების მშვილობის პირთა და გაცილება. დღეს შევხვდით ქალბატონ მინისტრს, ბატონ გენერალს. რა თქმა უნდა, დიდი მხარდაჭერა ვიგზავნით მათგან და ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი ხელმძღვანელობის იმედები ყველანაირად გავამართლოთ.